ჩვენი შემდეგი მონაწილე წარდგება ჩვენს წინაშე და ეს იქნება გია ცალყვერაშვილი. გთხოვთ მეგობრებო, ტაშით შევეგებოთ მას. მე ამ ლექსის წერა? ჯერ კიდევ იქამდე დავიწყე, სანამ რობოტი ჩამანაცვლებდა. პოემას ქვია რა არის იგი ცხოვრება. თუ შენ ფუტკარი ყეზე დაისვი, ვანაში იწექ, მხოლოდ ყე იყო მაღლა, განა რა არის აგი ცხოვრება, სიზმრებს და ფიქრებს ავყევი ჩქარა, ვფრინავ ხეზე და მეხიეთ ყეზე, ნებისმიერ 7 წლის ბავშვს სახით ვათრევ ველზე. მე შენ გასწავლი, განა გამადლი, ისეთ ჯანზე ვარ, კაკალს ვტეხ ტრაკით, საათებიც მიკეთია ფალოსზე, არ მიყვარს დაგვიანება, მაგრამ ნაშებს ვერ გამოლევ. ახლა ვზივარ და ყის ბურბუშელებს ვაკეთებ, არც ეს ყოფილა მარტივი თურმე, შენ სიარული გგონია ადვილი, მაგრამ თუ ჩაიჯვი, ვერსად ვერ გაივლი.